კაპრედიემ დაიჭირე წამი ეს ფრაზა მოგვიწოდებს რომ ვიცხოვროთ დღევანდელი დღით, უნდა ვიყოთ აქ და ახლა, აწმყოში ცხოვრება გვასწავლის რომ ყოველი წუთი ადამიანის ცხოვრებაში არის ძვირფასი, ცხოვრება დღევანდელი დღით ნიშნავს იმ კონკრეტული დროის და მომენტის სწორად გამოყენებას, რომელიც ჩვენ გვეძლება. აწმყოთი ცხოვრების პრაქტიკა ამცირებს სტრესს და შფოთს, რადგან მომენტით ცხოვრების დროს ადამიანები დადებით ემოციებს უფრო მეტად განიცდიან, რაც მენტალური ჯანმრთელობის გაუმჯობესებას უწყობს ხელს, რაც რა თქმა უნდა გამოიხატება დეპრესიულობის შემცირებაში. რატომ უნდა დავაფასოთ ყოველი წუთი? ჩვენი სტუმარი ნინო კანდელაკი, ფსიქოლოგი გვეტყვის და გაგვიზიარებს. მას განსაკუთრებულად ველოდით დღეს და დიდი მადლობა რომ ხართ შუადღის გადაცემის ეთერის სტუმარი. მით უმეტეს თემა არის ერთმნიშვნელოვნად ძალიან საინტერესო და ჩვენ ხშირად ადამიანებს მოგონებები თუ მოლოდინები გარკვეული დროის ჩიხში, ხაფანგშიც კი აღმოგვაჩენს ხოლმე და აი ამ წარსულზე, დაარსა თუ მომავალზე ფიქრში მივდივართ მდგომარეობამდე, როდესაც გარკვეულწილად გვავიწყდება კიდე ცხოვრება აწმყო დროში. ქალბატონ დინო, მოდით დავიწყოთ თავდაპირველად იმით, რა მნიშვნელობა აქვს დავეუფლოთ, ვეზიაროთ აქ და ახლა ცხოვრების ხელოვნებას. აი ამით დავიწყოთ თავდაპირველად. კი ბატონო, ფსიქოლოგიაში ეს ერთ-ერთი ცენტრალური თემაა. მე ფსიქოთერაპევტი ვარ და ამასთან ყოველდღე მიწევს შეხება, რომ ამას ვასწავლით ჩვენ ადამიანებს. მინდა დავიწყო ჯონ ლენონის სიტყვებით, რომელიც ზუსტად ამ თემაზეა და ძალიან საინტერესო სიტყვებია. არის ესეთი ცხოვრებაო არის ის, რაც გვემართება ეხლაო და ჩვენ ეხლა სულ სხვა გეგმებს ვაწყობთო. ძალიან კარგი სიტყვებია, ანუ უბრალოდ უნდა მიიღო ის, რაც გემართება ამ წუთას, დატკბე ამითი და იყო იქ, სადაც ხარ და ეს მომენტი, სადაც ვართ ჩვენ, ეს არის ერთადერთი რამ, რისი მართვაც ჩვენ შეგვიძლია. და საერთოდ ხშირად გვეკითხებიან ამას, რომ აი რა მოხდა ეხლა სულ იმ წუთას და იქ რო არ ვიყო, აი ხანდახან მედიტაციას ვაკეთებ, დავდივარ იოგაზე, ხანდახან თქვათ იქ რაღაცა მასაჟზე დავდივარ და იქაც ვცდილობ, რომ აი მომენტში ვიყო. სულ მედიტაციაში ხო ვერ ვიქნებ. ხო, ნუ ეს ძალიან კარგია, რომ ესეთ რაღაცებზე დადიან, რა თქმა უნდა. მაგრამ არის ესეთი აი გამონათქვამი, ცხოვრება როგორც მედიტაცია. ანუ რას ნიშნავს? ყოველთვის იმ მომენტში ხარ, სადაც ხარ და იღებ იმას, რაც ხდება და ეს რაც ხდება, შენთვის ყოველთვის სრულყოფილია, ყოველთვის მისაღებია. აი მე ვადარებ ხოლმე, მე ძალიან მეხმარება ეს მეტაფორა, ვადარებ ხოლმე ამოცანის ამოხსნას. რომ აი მაგალითად თუ არ წაიკითხე ამოცანის პირობა, ხო ვერასოდეს ვერ ამოხსნე ამოცანას, ხო? და აი იქ რო ხარ, სადაც ხარ, ეს არის ზუსტად იმ ამოცანის პირობის წაკითხვა, რომ მე სწორი პასუხი მიიღო. ანუ შენ ის რეალობა თუ არ მიიღე, სადაც ხარ, ვერასდროს იმ ამოცანას ვერ ამოხსნე. ანუ იმ გამოწვევებს, იმ კრიზისულ სიტუაციებს ვერასდროს სწორად, ეკოლოგიურად და შენთვის სასარგებლოდ ვერ გაუმკლავდები და შესაბამისად ბედნიერიც ვერ იქნები, თუ არ ახარ იმ მომენტში. ეს თემა იმ მომენტში ყოფნა უკავშირდება ჩვენს ბედნიერებასაც და ჩვენს მადლიერების გრძნობასაც ძალიან დიდი დოზით, იმიტომ ეს გვასწავლის მადლიერებას, როცა იმ მომენტში ხარ და ბედნიერებასთან პირდაპირ არის დაკავშირებული და ახლა ვიტყვი როგორ არის დაკავშირებული ბედნიერებასთან. ეს იგი თუ ადამიანი ეჩვევა იმას, რომ ცხოვრობს გაცნობიერებული ცხოვრებით, ეს ადამიანი უკვე ბედნიერი. ეხლა რას ნიშნავს ეს გაცნობიერებული ცხოვრება? ზუსტად ამას ნიშნავს, რომ იყო ყოველთვის იქ, სადაც ხარ და ყოველთვის შენ შეგეძლოს, რომ ჩართო გონება და გული გონიერი, იყო გული გონიერი, არც მარტო გონება, სადღაც იქ რაღაც ფიქრებში, არც მარტო გული, ხო? ეს ცოტა დაწვრილებით რომ ავხსნა, რას ნიშნავს ეს გაცნობიერებული ცხოვრება, იმიტომ რომ თუ არ ცხოვრობს ადამიანი გაცნობიერებული ცხოვრები და რაღაც დინებას მიყვება, ის ვერასდროს ბედნიერი ვერ იქნება. და რატოა ესე, აი ცოტა რომ ავხსნათ. როდესაც აი ემოციებზე ვთქვათ მაგალითად, ხო? ემოცია ფიზიოლოგიურად, ეს ცხოველსაც აქვს, ადამიანსაც აქვს, ეს ჩვეულებრივი ამის გარეშე, ნუ ცოცხლები რო ვართ, ეს ნიშნავს, რომ ემოცია გვაქვს და ემოცია ეს ფიზიოლოგიურად აღმოცენდება, ეს არის რეაქცია რაღაცაზე. ეს ემოცია გრძელდება რამდენიმე წამიდან დაწყებული, გააჩნია რა ემოცია. შეიძლება რამდენიმე წუთით. ყველაზე დიდი შეიძლებაო გაგრძელდეს აი ესეთი მძაფრი ღრმა ემოცია 12 წუთიო, მეტი არა. მე ეს ემოცია თავდება. ეს ემოცია მე ჩვენში იწვევს გარკვეულ შინაგან მდგომარეობას, რაღაც განწყობას, რომელიც მე ჩვენ ქცევას განაპირობებს. აი თუნდაც იმ მომენტში რო არის ადამიანი, ხო და კარგად
აღიქვამს იმ სადაც არის და ცხოვრებას უყურებს როგორც მედიტაციას, ანუ სულ იმ მომენტში ყოფნას, ხო? ამ დროს იმან იცის, რომ ეს ემოცია გაივლის და მე ველოდები იმ მომენტს, რომ როდესაც ეს ემოცია გაივლის, მე შემიძლია ჩავრთო გონება და უკვე ვმართო ემოცია. უკვე გული გონიერი შემოდის. ნახეთ, ზოგს ემოციის მართვაც გონია ემოციის დათრგუნვა. არავითარ შემთხვევაში ხშირად ერევათ ხოლმე ეს ერთმანეთში, რომ არასასურველ ლაპარაკი რა თქმა უნდა არასასურველ ემოციებზე. თუ სასურველია, რატო დათრგუნავ, ხო? როცა მოდის და ადამიანი გრძნობს, რომ მოვიდა არასასურველი ემოცია, რატომღაც ბევრს გონია, რომ უნდა დათრგუნოს ეს ემოცია. არავითარ შემთხვევაში ემოციის მართვა ზუსტად ამას ნიშნავს, რომ ჩვენ ვართ იქ იმ მომენტში, ეხლა მე ვაცნობიერებ, რომ აი ეს დამემართავ, თქვათ მე გავბრაზდი სიტყვაზე, მაგრამ ვიცი, რომ ფიზიოლოგიურ დონეზე ამას რაღაც დრო დაჭირდება და ეს გადაივლის და უკვე მე უნდა ეს მივახმარო ამას გონება, გულში ჩავიყვანო გონება, იქ უნდა ვიყო იმ წუთას, სადაც ვარ, არ უნდა წავიდე სადღაც, ხო? არ უნდა მოვწყდე იმ რეალობას და უკვე შევქმნა ჩემთვის სასურველი ემოცია და ვმართო. ანუ ეს მომენტი ჩვენ სადაც ვართ, არის ერთადერთი რამ, რისი მართვა ჩვენ შეგვიძლია. და ეხლა მაგალითად ვიღაცა იტყვის, რომ ერთადერთი მონაკვეთი, სადაც რეალურად ვარსებობთ, ხო? და აქ ხარ, შენ რისიკე გაკეთებად შეგიძლია და ნახეთ, ბევრი იტყვის, რომ რა მოხდა ეხლა მე ვთქვათ, სულ ვშფოთავ მომავალზე, ამით ვიცავ თავს, რომ რაღაცა შეცდომა არ დაუშვა, მახსენდება ის რაღაცა ცუდები, რომ ვიღაცა ცუდად მომექცა და ამითიც თავს ვიცავ, რომ აღარ გავიმეო რაღაცა და ამას რეჟიმში რა მოხდა? ხო ცხოვრობ, ხო მაგ ყველაფერი. თურმე ცხოვრობ, მაგრამ ცხოვრობ დაძაბული. და ვერ ხარ ბედნიერი და ნახეთ ნამდვილი ჯანსაღი ცხოვრება არის როცა თამაშობ ცხოვრებით, როცა ხარ მხიარული, ამას სუბუქად აკეთებ ძალიან და საერთოდ ყველა დიდი ფილოსოფოსი ამბობს, რომ ნუ გაასერიოზულებთ ცხოვრებასო, ითამაშეთ ცხოვრებითო და აი ეს თამაშის ელემენტიც, ნახეთ, პირველი მაგალითი რა მოყავთ ხოლმე, ბავშვი მოყავთ, რომელიც თამაშობს, იმის მაგალითად რას ნიშნავს იყო იქ და იმჟამად, სადაც ხარ. ბავშვის მაგალითი მოყავთ, რომელიც თამაშობს. ბავშვი როცა თამაშობს, მთლიანად არის იმ მომენტში. ძალიან კაი, როცა ცეკვავს კიდე ამ ადამიანი, ესეც ეხმარება იმ მომენტში რომ იყოს, ხო? და აი ეს როცა ბავშვი თამაშობს, ხო მთლიანად იქ არის და მთლიან სიამოვნებას იღებს და ბოლომდეა ჩართული. აი ესე გვირჩევენ. სხვაჩერს ახლა ვფიქრობდი, მაშინ როდესაც ადამიანები ძალიან დიდ დროს უთმობთ ხოლმე წარსულზე ფიქრს, მომენტალურად გვეუფლება ხოლმე დანაშაულის შეგრძნება, სევდაწყენა, მიუტევებლობა, აი აწმყოზე ფიქრის პროცესში მუდმივად თანგwsდევს ხოლმე ეს მოუსვენრობა, შფოთი, ნერვიულობა და ერთადერთი დრო და მომენტი, სადაც მართლაც შეგვიძლია რომ ვიყოთ შედარებით მშვიდად, არის აქ და ახლა. თუმცა სწორედ აი ამ უკანასკნელის მიმართ ადამიანებს აქვთ ხოლმე ძალიან ესეთი ნიჰილისტური დამოკიდებულება და საინტერესოა აი რა მდგომარეობაა ეს და საიდან მოდის ხოლმე ქალბატონი? ეხლა მან აუცილებლად უნდა ვთქვა, ზუსტად მაგის თქმა მინდოდა ეხლა დამასწარით უბრალოდ რომ თუნდაც ის რომ იყო ხარისხიანად ამ მომენტში აუცილებლად უნდა მოგვარებული კონდეს ეს ბავშვობის ტრავმები, რომელიც ყოველ წუთას რაღაც შესაბამის სიტუაციაში არ გაიღვიძოს, თქვათ იმ შენმა შინაგანმა შეშინებულმა ბავშვმა თუ დადგუნულმა თუ შეურაცხყოფილმა, ანუ მჩრდილი უნდა გავიცნოთ ჩვენი, მოვაგვაროთ ეს ჩვენი, აუცილებლად ვიმუშაოთ ამაზე, რომ ზუსტად ამან აქ ყოფნაში არ შეგვიშალოს ხელი, როცა აქ ხარისხიანად მინდა მე ვიყო. ანუ ამ ჩრდილს უნდა შევხვდეთ ჩვენსას, აუცილებლად ეს გავაცნობიეროთ და ამისთვის შეიქმნა ფსიქოთერაპია. საერთოდ ამისთვის შეიქმნა, რომ ეს აღარ გვაწუხებდეს, ეს ტვირთი არ ვზიდოთ, არ ვათრიოთ მთელი ცხოვრება და გავთავისუფლდეთ და ასევე უნდა ვთქვათ ორი სიტყვა მომავალზე. ეს აქ ყოფნა, ეს იმას არ ნიშნავს, რომ საერთოდ არ ვფიქრობთ მომავალზე და საერთოდ არ გვაინტერესებს რა მოხდება. ხო, არა, ეს პირიქით, არა, რა თქმა უნდა არ გამოვა და ნახეთ, კიდე რისი თქმა მინდა მომავალზე ვიტყვი, მაგრამ აი რო არ დამავიწყდეს, თუ არ ახარ მოდუნებული, ვერ იქნები აქ დამჟამად და თუ ადამიანი არის დაძაბული, ეს უკვე ნიშნავს, რომ მექანიკურად უკვე ნიშნავს, რომ მისი ცხოვრების ხარისხი უკვე ძალიან დაბალია და შენ თუ შეგიძლია რომ იყო აქ, უკვე მოდუნებად შეგიძლია და თუ შენ მოდუნდი, შენ თავთან კონტაქტში ხარ, უკვე შენი ცხოვრების ხარისხი ძალიან მაღალია. იმიტომ რომ შენ შეგიძლია უკვე შენ ნამდვილ მეს დაეკონტაქტო, შეიგრძნო, გაიაზრო, ეს ერთად იყოს, იგრძნო, ხო? ესეც რო არ დამოვიწყდეს, ამიტომ ვთქვი და ეხა მომავალს რაც შეეხება. ნახეთ, აქ მე კი ვარ, მაგრამ ეს არ ნიშნავს, რომ მე ვერ ვხედავ ჩემს მიზნებს მომავალში. ქვეცნობიერს აქვს ესეთი თვისება,
რომ თუ მან მკვეთრად არ დაინახა მის პატრონს რა უნდა მომავალში, აი მიზნები და თუ რაღაცა ღრმა დეპრესიაშია ვთქვათ ადამიანი და საერთოდ ვეღარ ხედავს მიზნებს და ცხოვრების აზრისიც დაკარგა და საერთოდ ვეღარც ფიქრობს, ვეღარც გძნობს, რისთვის უნდა გააგრძელოს ცხოვრებას, ხო საზრისი დაკარგა და მიზნებს საერთოდ მომავალში ვეღარ ხედავს. ხო, რა თქმა უნდა და ამ დროს ქვეცნობიერმა შეიძლება ჩართოს სიკვდილის პროგრამა, იმიტომ რომ ქვეცნობიერი ხედავს, რომ ამ ადამიანს წინ აღარაფერი აღარ აქვს. აღარანაირი გეგმა არ აქვს და ესე იგი აღარ უნდა და ქვეცნობიერი ასკვნის, რომ აღარ უნდა სიცოცხლე და შეიძლება ჩართოს სიკვდილის პროგრამა და ნუ რაღაცა შეემთხვას ადამიანს. ამიტომ ეს არ ნიშნავს აკოფნა, არ ნიშნავს რომ ჩვენ ვერ ვხედავთ მომავალს. იმიტომ რომ ეს არ არის მხოლოდ დღევანდელი ეთერის პირობებში ჩემი შეკითხვა, ეს კითხვა 35 წლის მანძილზე ყოველ შემთხვევაში რაც ჩემი გაცნობიერებული ცხოვრება მახსოვს, მუდმივად თამძდევს და მაწუხებს ხოლმე. ნუ გასაგებია რომ სამყაროს აღქმა არის ძალიან სუბიექტური და ამაზე დავა გასული საუკუნეების ტრენდია და სამყაროს ობიექტურობა ძალიან დიდი ხნის წინ ჩამოერთვა ვიღაცისთვის წყლიანი ჭიქა ნახევრად სავსეა, ვიღაცისთვის სარიელია და სამყარო ისეთია, როგორი პრიზმიდანაც ვიყურებით ხოლმე ჩვენ. როგორია აი ადამიანების დამოკიდებულება იმ მოვლენებისადმი, რომელთან ერთადაც მას უწევს თანაცხოვრებას, რა თქმა უნდა, სუბიექტის გადასაწყვეტია, მაგრამ ადამიანის ბუნების განუყოფელი ნაწილია უნდოდეს მეტი და მეტი და ზუსტად აი ამ მომენტში მადლიერება, რომელიც თქვენ აღნიშნეთ, კარგავს ხოლმე ამ შეგრძნებას და ეს მადლიერების ოფციები გზადაგზა თითქოს მოშლ მდგომარეობაში ხრჩება ხოლმე. კი, ნამდვილად. ქალბატონ ნინო, რომ გვითხრათ, რატომ წარმოადგენს მადლიერება, რომელიც აი აქ და აქ ყოფნის ერთ-ერთი მთავარი უნარია ასეთ დიდ პრობლემას და სირთულეს ჩვენთვის ადამიანებისთვის? კი. ვეჩვევით ჩვენ რაღაცებს და როდესაც აი ეს აქ და ამჟამად ყოფნა მაგაშიც ძალიან გვეხმარება, რომ გაუცნობიერებლად დაძაბულად ვთქვათ, სადღაც კი არ გავარდეთ უცბად სამსახურში, არამედ შევირგოთ ის დილა, როგორი ამინდიც არ უნდა იყოს, რო კიდე ერთი დილა გაგვითენდა, ხო? აი ვთქვათ, იქ ყავას თუ სვამთ დილას, დავაგემოვნოთ. აი ეს აქ და ამჟამად ყოფნა ამასაც ნიშნავს, რომ სხეულთან ძალიან კარგი კონტაქტი გვაქვს და რასაც ვაკეთებთ, იქ აი ჭამა როგორც მედიტაცია ეგეც არის ესეთი გამონათქვამი, რომ თუ ესე ჭამო გაცნობიერებულად თუ არ მოიმატებ წონაშიო, იმიტომ რომ შენ აცნობიერებ რას აკეთებ. რაღაც მექანიკურად კი არ აკეთებ. თუნდაც აი ჭამის დროს ესეც საინტერესო იქნება ჩვენი მაყურებლებისთვის, რომ ვთქვათ, რომ არავითარ შემთხვევაში ჭამის დროს არ უნდა ჩართოთ საინფორმაციო, სადაც 90% მაინც ნეგატიური ინფორმაცია, როგორც წესი, ხო? შეიძლება მთლიანად ნეგატიური, შეიძლება ძალიან მცირე იყოს პოზიტიური. და ვთქვათ, თუნდაც მარტო ამინდი შეიძლება იყოს ბოლოს პოზიტიური, ხო? და სპორტი. ისიც თუ გავიმარჯვეთ. და შუადღე. შუადღე თავისთავად. კი, ეს თავისთავად, კი ბატონო, ხო და იმ ჭამის დროს რომ უსმენ ნეგატიური ინფორმაციას, ეს პირდაპირ ჭამი ინფორმაციას და ის ნეგატივი რომ შემოდის, წარმოიდგინეთ და ხო, აი, ამიტომ ამას ყველაზე უნები ხოლმე რომ ჭამის დროს მაინც ნუ ჩართავთ საინფორმაციოს, იმიტომ რომ უფრო მეტად გვაზიანებს. ისედაც ამ ნეგატიურ ინფორმაციას რა თქმა უნდა მოვერიდოთ, მაგრამ ნუ ზოგჯერ აინტერესებს ადამიანს, ხო? და აი ნახეთ, აი ეს რაში გვეხმარება, რომ როდესაც აწმყოში ხარ და შენ აი რაც წეღან მოვყევი ამ ემოციას მართა, გული გონიერი შეგიძლია და ეს ტვინის ეხლა იყო ქალბატონი ცირამშვენივრად ილაპარაკა მარჯვენა და მარცხენა ნახევარსფერო ეს სინქრონულად აქტიურია ხან ერთი ხან მეორე და უკვე ადამიანი ჰარმონიულია, შენ სწორ გადაწყვეტილებებს იღებ, შენ ღირსეულად იქცევი და მე მოგწონს შენი თავი. და თუ შენი თავი არ მოგწონს, უბრალოდ ბედნიერი ვერასდროს ვერ იქნები. ნუ ეს მრავალჯერ იკულიეს კიდევაც და დაკვირვებამაც აჩვენა, რომ არაფერი არც სიმდიდრე, არც რაღაც გარეგნული, არაფერი არ აბედნიერებს ადამიანს, ეს ყოფილი ძალიან მალე ბეზდება. ერთადერთი გაბედნიერებს, რომ შენ ვითარდები, სულის თვისება არის განვითარება. და გაბედნიერებს ეს, რომ შენ ვითარდები, მოგწონს შენი თავი და მოგწონს, რომ შენ ღირსებას ეკონტაქტები, შენ სინდის ეკონტაქტები და აი შვიდად იძინებ ღამე და კონტაქტში ხარ შენ ნამდვილ მესთან. და აი ამას გაძლევს ზუსტად ამ მომენტში ყოფნა. ისე ამას ვერ მოახერხებთ, თუ დაძაბულად თუ ხარ სადღაც გაჩხერილი, ხო? უბრალოდ აქამდე ვერ მიხვალ. აი ამ ცხოვრების ხარისხამდე ვერასდროს ვერ მიხვალ და ძალიან დასანანია. ალბათ მე არ ვიცი, ხა გისმენ ძალიან საინტერესო საუბარია, მართლა გულწრფელად ვამბობ და ქალბატონ ნინო, მე არ ვიცი ხა შეიძლება ვიღაცისთვის არცევოს, მაგრამ
მე არ მგონია რომ სრულყოფილი ბედნიერება როგორც ასეთი არსებობდეს გამომდინარე იქიდან რომ ყოველთვის გამოჩნდება რაღაცა რაც აი ამ ბედნიერებას ოდნავ ხინს დაატყობს ხო თავისთავად ხადია თქვენ დაიწყეთ საუბარი ლენონის სიტყვებზე მე არ ვიცი რატო თქვა მაგრამ ალბათ გაცნობიერებული ქონდა რასაც ამბობდა ან პირიქით ბოლომდე არ ქონდა იმიტომ რომ მას რო ის გეგმები არ აეწყო ლენონს გეგმები აუცილებელია ხო ანუ ლენონი ვერ იქნებოდა ვერც თაკო იქნებოდა თაკო ვერც მე და ვერც თქვენ ხო ბუნებრივი ანუ მე ამით იმის თქმა მინდა რომ მაყურებელმა უფრო ზუსტად გაიგოს ეს არ ნიშნავს იმას რომ თუმცა აბსოლუტურად გეთანხმებით ვეთანხმები ყველას ადამიანი ცხოვრობს ერთხელ და უნდა იცხოვროს იმ წამით რა წამშიც არის იმიტომ რომ არავინ იცის რა ელის მომდევნო წამს აღარაფერს ვამბობ მომდევნო დღეებზე ამიტომ აუცილებლად უნდა აღვნიშნო რომ აი როდესაც შემოვდივარ ხოლმე რუსთავიერში პირველი რასაც ვაკეთებ შევუვლი ხოლმე კურიერში ნახავ შევხვდები ამ დადებით ემოციებს მივიღებ ხოლმე მისგან შემდეგ უკვე ველოდები ხოლმე როდის წამოვა ჩემი პროდიუსერი ესეთი ამაყი ბედნიერი სახით ჩემთან შესახვედრად და აი ამ მომენტებით იმდენად ვივსები იმდენად ბედნიერი ვარ და იმდენად ვტკბები ამ წამებით რომ იცი რა არის შემდეგ უკვე ის რომ დამღლელი სამუშაო რეჟიმია რაღაცა ყოველდღე სამუშაო გარემოში გიწევს ყოფნა აი ეს ყველაფერი ძალიან უფერულდება და რჩება მხოლოდ კარგი და დადებითი და აი სულ ვცდილობ ხოლმე რომ ის დავიჭირო რაც მე მავსებს მე მაბედნიერებს ამის მართვა შეგვიძლია ის წამი ეგ არის ზუსტად ჩვენ ვიჩევთ რა განწყობაზე ვიყოთ რა ხასიათზე ვიყოთ აი ეს არის გული გონიერი რომ მარტო რაღაც ემოციას კი არ მიყვები რომ თქვა რაღაც ცუდი ამბავი გაიგე მე ვმართავ ამას და აი ხალ აშასგან მივიღებ კარგ ენერგიას რაღაცას გავიხსენებ კარგს და მე ვმართავ იმ ჩენშინაგან მდგომარეობას რაშიც მინდა რომ ვიყო და გეგმებსაც აუცილებლად მომავალზე ძალიან მაგარი ყურმის ამ უნდა ავიღო პირობა რომ კიდე მოხვალთ და მობრძანდებით ჩვენთან დიდი მადლობა მოწვევისთვის